საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით უკრაინაში გენერატორები გაიგზავნება. ჰუმანიტარული დახმარების გაწევის მიზნით პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გენერატორების შესყიდვა ეკონომიკის სამინისტროს დაავალა. Ამ თემაზე კომენტარი გააკეთა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა რევაზ ჯაველიძემ, რომელმაც განაცხადა, რომ ომის დაწყების დღიდან საქართველოს მთავრობა საკუთარი შესაძლებლობების ფარგლებში არასოდეს აკლებდა ყურადღებას უკრაინელ მეგობრებს. ზუსტად სამი დღის წინ, 6 დეკემბერს, უკრაინის საელჩოში წლის შემაჯამებელი ბრიფინგი გაიმართა, სადაც საქართველოს ხელისუფლების მხრიდან უპასუხოდ დატოვებულ დახმარების თხოვნებზე ისაუბრეს და განაცხადეს, რომ საელჩო მთავრობას გენერატორების გამოყოფა სთხოვა, თუმცა მათგან პასუხი არ მიუღიათ. ომის დაწყების დღიდან საქართველოს მთავრობა თავსაკუთარი შესაძლებლობების ფარგლებში არასოდეს არაკლებდა ყურადღებას ჩვენს უკრაინელ მეგობრებს, უკრაინის მოსახლეობას და მაქსიმალურად ცდილობდა ყველანაირად დახმარებოდა მას. Ამის დასტური ეს, რომ საქართველო პირველ ადგილზე რჩება იმ ქვეყნებს შორის, ვინც ჰუმანიტარულ დახმარება გაუწია ამ სახელმწიფოს. Მინდა აუცილებლად აღვნიშნო ის მხარდაჭერა, რომელსაც სახელმწიფო დღეს აგრძელებს. 26000 ადამიანი, რომელიც დღეს ცხოვრობს უკრაინის მოქალაქე საქართველოს ტერიტორიაზე, იღებს სათანადო მხარდაჭერას ფინანსური კუთხით, ასევე შესაბამის მხარდაჭერას საგანმანათლებლო მიმართულებით და სამედიცინო კუთხით. 2345 ახალგაზრდა დღეს სხვადასხვა სკოლაში სწავლობს საქართველოში, მათ შორის 1565 უკრაინულ ენას. 9-ზე მეტ ადამიანს გაეწია შესაბამისი მხარდაჭერა რეფერალურ პროგრამების ფარგლებში სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში. 1 დეკემბრის მდგომარეობით დაახლოებითი მხარდაჭერა, რაც სახელმწიფომ გაუწია უკრაინის მოქალაქეებს, 32 მილიონ ლარს შეადგენს. Ჩვენი მხარდაჭერა არასოდეს არ შეჩერებულა და გაუგებარია საჟიოტაჟი, რომელიც გამოწეული იქნა სხვადასხვა წინადადებების თითქოს განუხილულობის გამო, რომელიც საქართველოს სხვადასხვა უწყებებში შევიდა, მათ შორის მთავრობის ადმინისტრაციაში. Ჩვენ ყველა ამ წინადადებას ძალიან დეტალურად სწავლობთ და პრემიერის დავალებით, კონკრეტულად გენერატორებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებით, მოხდება შესაბამისი შესყიდვის განხორციელება ეკონომიკის სამინისტროს ხაზით და გაიგზავნება შესაბამისი მხარდაჭერა და ეს ტექნიკა, რომელიც მოთხოვნილი არის ჩვენს უკრაინულ მეგობრებთან.